ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი თამარის დასახლებაში ადგილობრივებს შეხვდა. მირდად ქამადაძე ამომრჩევლებთან საკრებულოს წევრისა და მერობის კანდიდატთან ერთად მივიდა. მან ადგილობრივების პრობლემები მოისმინა და მათ შესრულებას დაპირდა. თორ პრობლემად თამარის დასახლებაში მცხოვრებლებმა მძიმე საცხოვრებელი პირობები დაასახელეს და ბარაკებიდან ახალაშენებულ კორპუსში შესახლების უზრუნველყოფა მოითხოვეს. ბავშვები აწირას იზამს და როგორ მოგვეხმარება ეს უკვე მისი საქმეა. ეს ორი კორპუსი აშენდა ზუსტად ამ ბარაკებში მცხოვრები მოსახლეობისთვის, მაგრამ სამწუხაროდ ახალმა ხელისუფლებამ გააჩერა არც ეს მოსახლეობაში ყავს და არც რაიმე სხვა სპირდება ამ ადამიანებს. ჩვენი ამ არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში პირველად ჩვენს მიერ დაწყებულ პროექტს მივიყვანთ ბოლომდე და ყველა ეს მოსახლე დაკმაყოფილდება ამ კორპუსებით, რის შემდგომაც მოხდება ამ ტერიტორიების ათვისება და აქ კიდე ასეთი მსგავსი კორპუსები აშენდება.